იცოდით, რომ 2024 წელს ბრტყელი დედამიწის კონსპირაციის მომხრეები პლანეტის კიდის სანახავად გაემგზავრნენ? ახლა მოგიყვებით. გასულ წელს ბრტყელ დედამიწელთა ჯგუფი ანტარქტიდისკენ გაემგზავრა. ეს ექსპედიცია კოლორადოელი მღვდლის უილ დაფის პროექტის ნაწილი იყო. დიდხნიანი დებატების შემდეგ მან გადაწყვიტა, რომ კონსპიროლოგების ჯგუფი ანტარქტიდაზე წაეყვანა, რათა მათ პლანეტის ფერულობის მტკიცებულება თავიანთი თვალის ენახათ. ამ კონტინენტზე ზაფხულობით მზე 24 საათი უწყვეტად ანათებს. მიზეზი ისაა, რომ სამხრეთ ნახევარსფეროში მდებარე ანტარქტიდა ზაფხულობით ვარსკვლავისკენაა გადახრილი. დედამიწა რომ მართლა ბრტყელი იყოს, ასეთი მუდმივი ნათების ახსნა შეუძლებელი იქნებოდა. დაფი ექსპედიციის მონაწილეებს დახპირდა, რომ თუ მზე სრული 24 საათის განმავლობაში არ იკაშკაშებდა, თვითონაც ბრტყელ დედამიწელი გახდებოდა. ალბათ გამოიცანით, როგორ დასრულდა ეს ექსპერიმენტი. რა თქმა უნდა, მზე არც ერთხელ არ ჩასულა. ამის შემდეგ ზოგმა ბრტყელ დედამიწელმა კონსპირაცია უარყო. ზოგი მათგანისთვის კი ღამით მანათობელი მზის ხილვა დედამიწის ფერულობის დასაჯერებლად საკმარისი არ აღმოჩნდა. ისინი მიიჩნევენ, რომ ამ ფენომენს სხვა მათთვის უცნობი ახსნა შეიძლება მოეძებნოს. სამწუხაროდ, ჩვენი მრგვალი პლანეტის მასშტაბით მაინც ბევრი ადამიანია, რომლებიც მტკიცებულებების მიუხედავად კვლავ შეთქმულების თეორიის ერთგულები რჩებიან.